გვარამიაზე პოსტი მინდა რა, ერთი კომენტარი ის პოსტი გაუშვა. ესე იგი რა სიძახის რა? იმეილით მამცნეს პასუხი ჩემს განცხადებაზე, სადაც ვითხოვდი მოწყობილობების დადგმას პარლამენტთან და პასუხად მომივიდა იდი ნახუიო. ძალიან მაგარია. გაუშვით რა კომენტარი რა. არა, ერთი სიტყვა გამოგჩა. შენ გითხრეს მოდი იდი ნახუიო. ახ, გვარამია რა. აი არც არ ისვენებს, არც ხრება რა. ხო, ეხლა მინდა გავუშვა ვიღაცა გვარამიას პარტიის თუ ვიღაცის პრეზმდივანი რა. ნუ გვარამიასთან იქნება, აბა ეს სხვა ვისთან იქნება ეხლა რა. ესე იგი, რა ტრაქში სათხრელად უნდა 5 მილიონი კაბიან შარლატანებს. წარმოიდგინეთ რა სიძახის ეზოზე რა ქვია, სასულიერო პირებზე. და იმაზე რა ქვია. ამას და ამის უფროს ბოდიში და უკან რაღაცის გაყრა რატომ ელანდებათ და ესიზმრებათ სულ. რა კდება მოსილია? ის ერთი უწერს, რომ მეც ეგრე ვფიქრობ, ხო, ეს ვიღაც ზიზი ტატიშვილი არის. ქერაქალი და მე ეს ზიზის პასუხობს, რომ ჩემი რჩევა იქნება, თქვენ საერთოდ არ უნდა იფიქროთ. გწყენთ ხო ხედავთ? გწყენთო, ფიქრი გწყენთო. მაგარია. ხო, ეხა კიდე ერთი მინდა გავუშვა რა, ერთი ჩვენი გირჩის ბომბარდიროვკა მინდა გავუშვათ რა, ძალიან მაგარი იყო ეს სურათი. გირჩმა მოსკოვზე საპასუხო დარტყმა განახორციელა. აი, მაგარია. რა მაგარი სურათი აქვს დაწერილი. ხო და ხო დახოცა ყველაო რა და თან წინ დღეს ალესილი ლობიოთი დამუხტაო წინა დღესო და მერე უწის რომ გირჩის ტრაკეშნიკი უსასტიკესი იარაღიაო რა. პუცინის გული ამას ვერ გაუძლებს. მაინც გამოიყენეს, ხო ეს იარაღიო. მაგარია. ხო, ესე რა ქვია. ეს რომან გოცირიძე არ ცხრება მოკლედ რა. აი რა გავუშვით რა სიძახის რა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს რელიგიურ დღესასწაულად აქციეს გზა ირანისკენ. ხო, ირანში ვარ. მე ახლა ლიშნად ირანში ვზივარ, ხო? და აიატოლა მყავს გვერდში უნდა შემოვიდეს რა. რომან, შენ ხო გითხარი ხმას ნუ იღებ მეთქი არა? ნუ იღებ. თორე გამოგიგდებ ისევ ამას, რომან ამოტრიალებული. გაუშვით თუ შეიძლება და ისა აქუ ჩვეულებრივად პროსტა აქუ რა. გაუშვით რა. იცი ძალიან ბევრი ფული ჩამოჭრესო ამათმაო, ნუ ამ დათო ვიღაც ლეკავს და ისა გადმობრუნდა ეკრანი. არა უშავ, შენ თვითონ დააჭირე და გასწორდება. რომა, მოკლედ, რამდენი სისულელეებს იტყვი, იმდენი ამოგატრიალებ. იცოდე ეს. დაიმახსოვრე კარგად. რომან ამოტრიალებულია. შენ იპოვე ის რაღაცა რა ქვიცა, ხელი დააჭირეო, ხო გეუბნება ის აქუ და გადმოტრიალდებო. იპოვე ეს რა ქვია, ღილაკი თუ კნოპკა თუ რაც ქვია იმას. წადი ჯერ იპოვე, ნუ აკეთებ ამ განცხადებებს და რო იპოვე, მერე გააკეთე. რას უნდა დააჭირო ხელი, კითხება იცი აქუს რომ გადმოტრიალდე, გადმოტრიალდე. გადმოტრიალდებულზე უფრო მოგისმეთ, რომ ის სისულელეებს ლაპარაკობ, ხო ხედავ რა.